ურთიერთობების სტატუსი ჩახლართული 31 სერია. Чемочито, ვეღარ სუნთქავ, არჯობია ცოტა ხანი გავჩერდეთ. Ახლა გაჩერების დრო არ გვაქვს ნაჯი, სწრაფად. მომისმინე შვილო. პედილი იყოს თქვენი მოგზანება გისმენთ. მადლობა. მომისმინე ძვირფასო ეს ბატონი ნაჯია, მიან გინეკოლოგია. Ჩვენს მერე თუ ვინმე მოვა და იკითხავს, კორიდორის ბოლოს სარიელი კაბინეტია, იქ გამაუშვე. Გასაგებია? Გასაგებია, ქალბატონო მედიჰა. ქალბატონი ელიფიც იქ გავაგზავნეთ. ძალიან კარგი, ღმერთმა დაგვლოცოთ. Წამოდი, დასაკარგი დრო არ გვაქვს. სად დაიკარგეთ? ელიფ, რა ვქნათ უფრო ვალე ვერ მოვედით. Რა უნდა გვექნა? გამარჯობა, სადენი მზად არის? მზად არის, მე მაქვს. გამომართვი. Ელიფ, ამ გიულენაიმ ვინმეს რამე უთხრა? წარმოდგენა არ მაქვს, მურატმა მითხრა, ისევ ეს მურატი. Სულ ჩემს საქმეში რატომ ერევა? მე რა ვიცი, აიშეგულს უთქვამს და მერე მე შემატყობინა. და გიულენაის რა უნდა ვუქნათ? ეგ საქმე მე მოვაგვარე, წავედი და დავემუქრე. თუ ვინმეს რამე ეთქვის, პოლიციაში მივალ და ძვირფასეულობის კურდობას დავაბრალებ. ღმერთო ჩემო, ნაჯი გაიგე? ვერც კი წარმოიდგენ როგორ ვამაყობ ელიფ. ოჩახ როგორც იქნა, გამოჩნდა ჩემი ტახტის მემკვიდრე. Ჩემო ძვირფასო. Ჩემო მგრძნობიარე ქალბატონო, ჩემო ჩიტო, ჩემო ემოციური. კარგი დეიდე მედიჰა გამიშვით. შეტყობინება მომივიდა. მურატია. საავადო მყოფოში შემოვდივართ. მოვიდნენ. მიდი ნაჯი დაიწყე. ყველაფერი მზად არის? მზად არის შემოჩიტო. რამე გაუგებრობა ხომ არ მოხდება? მოიცადე სადმე ხარ? რეგისტრატურაში ვიკითხოთ. არა, გუშინ ვიკითხე, არიციან. წამოდი. მოიცადე იქნება რამე შეეშალათ. მოდი ერთხელაც ვიკითხოთ. გამარჯობა. Ჩვენ მეან გინეკოლოგის ბატონი ნაჯის ნახვა გვინდა. კორიდორის ბოლო კაბინეტში შევძანდით. დიდი მადლობა. ერთი წუთით. გუშინ საღამოს რომ მოვედი, მითხარით რომ ამ სახელით არავინ იყო. დიდი მადლობა. წამოდი აიშეგიულ. რა? აიშეგიულ დედის ავადმყოფობა შეიძლება არ ახსოვდა, წამოდი. ბატონო ნაჯი რას აკეთებთ? აბა რა ვქნა? ჯობს მაისურის ზემოდან ვქნა. Ასე ქალბატონო მედიჰა, აბა რა ვქნა? ხო, ნაჯი. ხო, ტანსაცმლის ზემოდან. მიდი შვილო, მოიხსენი. რა სისულელია დეიდა მედიჰა, რატომ უნდა მოვიხსნა? შეხედე ისევ ქერასავით ლაპარაკობს. მომისმინე ახლა ამას მოხსნი და იცი რა უნდა ქნა. ჯერ კარგად ამოისუნთქე და მერე ძალიან ღრმად ჩაისუნთქე. მერე ისევ ამოისუნთქე, ისევ ჩაისუნთქე. და მუცელიც გაგებერება. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. დეიდა მედიჰა რას ამბობთ? რამდენიმე წუთში აქ იქნებიან, ბაყაყი ხომ არ ვარ მუცელი როგორ უნდა გავბერო? მე მგონი ყველაფერს სწორად ვაკეთებთ, მთავარია ეკრანს უყურონ. შვილო, გონება გახსენი, რასაც გეუბნები ის გააკეთე. კარგი, ახლა უნდა ჩავთავ. აი ასე. ახლა ბავშვს შევამოწმებ. ნახავ წონაში მოიმატა თუ არა. გაჩერდი შეიდიოტო. შემომხედე და კარგად მომისმინე. მომისმინე მეთქი, ეს უნდა მოიხსნა. აქ რა გინდა გადი აქედან? უკაცრავად. აიშეგიო, წამოდი გამოკლებას უტარებენ, ჯობს წავიდეთ. აიშეგიო, არ წახვიდე. შემოდი. კარი დახურე მურატ. მოდი რაღაც უნდა გითხრა. მოდი ძვირფასო. რას აკეთებთ დეიდა მედიჰა? მოდი ბავშვის ხმას მოусმინე. ღმერთო დიდებულო. რა მოხდა ელიფ? შესანიშნავი გრძნობაა. აიშეგიულმაც მოусმინოს. ბატონო ნაჯი. მოახლავე, მომზადე. Გამოდი, წავიდეთ. ექიმს მშვიდად მუშაობის საშუალება მივცეთ. შესანიშნავია ძმაო. Რამდენი წუთი უნდა გაგრძელდეს? Შეგიძლია 5 წუთიანზე დააყენო. სიმართლე რომ გითხრა, მინდა რომ გულისცემის ხმა შეუწყვეტლივ გაგრძელდეს. ჩაწერას რომ დაიწყებ, ესეც გაითვალისწინე. ბატონო ნაჯი, ხელი გაუშვით. დეიდამედი არა უნდა ვქნათ. სასწრაფოდ რამე მოიფიქრეთ. სულ ცოტაც და სულელივით ყველაფერს დავიჯერებდი. ქალბატონო მედიჰა, თქვენ ციცოდით? საკუთარ შვილს ასე როგორ მოეკეცით? ორ დღეს გაძლევ ელიფ. ორ დღეს. ან შენ მოუყვები ჯანს ყველაფერს, თავიდან ბოლომდე. ყველა დეტალს, ან მე. მე თუ მკითხავს, ჯობს შენ თვითონ უთხრა. არ მინდა თქვენს ურთიერთობაში ჩავერიო. ბოლოს და ბოლოს შენი ქმარია. რა ვქნათ? ყველაფერი თქვენი ბრალია. რა გინდოდა გულისცემის მოსმენა რატომ დააძალე? რა მნიშვნელობა ქონდა მოისმენდა თუ არა? შიგნით რატომ შემოიყვანეთ? ახლა რა უნდა ვქნათ? ყველაფერი დასრულდა. ხმა მოიღე დეიდამედი, რა უნდა ვქნათ? ცემე მედიჰა უარეს ვიმსახურებ. მიდი დამარტყი მედიჰა. მურატ, ეს რას შევესწარით? ახლა უნდა წავიდე და ყველაფერი ჯანს მოუყვე. რა 48 საათი, რას უნდა დაველოდო? შეგიძლია წნარდი. რაც არ უნდა ხნა, ყველაფერი თავად უნდა მოუყვეს. მართალი ხარ. ცოლქმარი არიან. თუ არაფერს არ ეტყვის, მაშინ მე მოვიცეთ ისე როგორც შენ გინდა. თუ გინდა მე შენთან ერთად ამავა. რაც ვიცი, ყველაფერს მოუყვები. კარგი, ასე მოვიქცეთ. მოდი აქედან წავიდეთ, რამე დავლიოთ. კარგი. მანქანას ახლავე მოგიყვანთ. ერთი წუთით. გისმენთ ქალბატონო ჰანდან, აიშეგიულ ძურფასო სათქარ. ან კარგი დაივიწყე, სასწრაფოდ ჩემთან მოდი, სირბილით. თქვენთან მოვიდე? რისთვის ქალბატონო ჰანდან, რა მოხდა? აიშეგიულ, კითხვების დასმას როდის შეწყვეტ? ჩემი ნათქვამის შესრულება როდის უნდა ისწავლო? როდის? ხომ შეიძლება შენთვის სიურპრიზი მქონდეს? რა იცი, მიდი ფრთები გამოისხი და ჩემთან მოფრინდი. მიდი სწრაფად, ძალიან სწრაფად, კოცნი. ახლა აიშეგიულის ჩანაწერებს გამოგიგზავნი და წაიკითხე. როგორი პრაქტიკული ქალი ვარ. თუ უნდა ძვირფასო, როგორმე შემდეგი რომანი ჩემზე უნდა დაწერო. ქალბატონო ჰანდან. მოიცადე. ამ წიგნზე ხელს ხომ არ მომიწერ? პირდაპირ აქ დამიწერე, ჩემს ძვირფას ჰანდანს. ჩემ ზურბას ჰანდანს? ხო, ჩემზე ბევრი ტკბილი რამე დაწერე. კარგი. ოღონდ გალბატონო ჰანდან ეს საქმე დედად არ მომწონს. ერთსა და იმავე გამომცემლობასთან თანამშრომლობთ. ერთჯერ გოშხართ. წაიკითხე შენი აზრი გამიზიარე, სულ ეს არის. არ ვიცი, გამომცემლობაში მეგობრები მყავს. ტუნა მომისმინე. ცდილობ, რაც შეიძლება გულწრფელი ვიყო. ეს წიგნი ჩემი ბოლო შანსია. გესმის? თან გამომცემლობაც მხარს მიჭერს. ხომ ხვდები? გამოვა, არ გამოვა, გაიყიდება, არ გაიყიდება. მითხარი და თუ სიმართლე მეწოდინება, აიშეგიულის ხვერწინ კუდის კიცინის აღარ დამჭირდება. გარგი, მაშინ წავიკითხავ, მაგრამ ახლა ვერა. ერთ დღეში გასაკეთებელი საქმე არ არის. ჩემო ძვირფასო, ჩვენი გოგო ძალიან კარგად წერს. შენ თვითონაც ნახავ. მიდი წაიკითხე. არა, ჯანს უნდა გუთხრა, გაჩუმდი. დეიდა მედიხამეთ შემიბრალეთ. რას ამბობთ დედა მედიხა, ვერაფერი ვერ გავიგე. ჩემი ჭიტი ამბობს, რომ ასე მოხსევა არ გაბედოთ. ხომ ამბობენ, რომ ცხელგულზე გაკეთებული საქმე არაფრად არ ვარგა. ხო. სხვა რა გზა გვაქვს? ყველამდე ტყუილებში ვართ. ახლა კიდევ აიშეგიულის შანტაჟები მაკლდა. არა, ჯანს უნდა დაურეკო. გეყოფა. დედა მედიხა, ჩემი ტელეფონი დამიბრუნეთ. არ მოხსემო. ვერ ვიჯერებ. ისო შვილო. რა კარგად გავისეირნეთ არა? პარკში რა კარგი იყო. ახალი ბავში ნახე? ძიძასთან ერთად რომ იყო. დღეს გამოჩდნენ. არა, ადრე არ მინახავს. მაგრამ იმ ქალზე ძალიან გავბრაზდი. ბავშვი ძალიან თხლად ეცვა. ასე დამეჭი ბავშვი გაიყინება. რას ბოდა? მე მგონი ქალად გადავიქეცი. კარგი ისო. მოდი გიოლენდამს დავურეკოთ. კარტან დაგხვდეს. შენ დაგტოვებ და მე ჰანდანთან წავალ. საქმეებზე უნდა დაველაპარაკო. რა პარკი? ახალგაზრდა გოგონების საყვარელი მსახიობი ვარ. გადარეულ გიჟად მაქციეს. გივლენდა მსახში ხარ? ისო მომყავს კარტან შემხვდი. მე საქმეზე უნდა წავიდე. ახლა მოვედი, მაგრამ არ შემიძლია. რა არ შეგიძლია გივლენდამ? სახლის კარამდე მოვედი, მაგრამ შიგნით ვერ შევალ. იმ სახლში ვერ დავბრუნდები, რომელშიც ქალბატონმა ელიფმა ქურდი დამიძახა. მორჩა მივდივარ. ისეს ჩემ მაგივრა დაკოცე. მოიცადე გევლენდამ, მოიცადე არ გამეთიშო, მოიცადე. ღმერთო ეს რა გვაკლდა. ისო გევლენდამაც მიგვატოვა, ხედავ? ყველაფერი შენი ბრალია. ყველაფერი შენი ბრალია, ელიფ. ძიძა დამაგარგინა. მისმინე, აიშეგიულ. გივლენდამი სამსახურიდან წავიდა. რა? ამ გოგოს ორ დღეში რა უქენით? კარგი, მე დაველაპარაკები. ისო სად არის? ისო ჩემთან არის. სახლში მემყავს, მე და ელიფი მივხედავთ. იმიტომ დაგირეკე, რომ არ გენერვიულა. არა, ჯან არ გამოვა. მე მგონი ელიფს სხვა საქმეები ექნება. არა მგონია თავისუფალი იყოს. კარგი, ჯობს ისო ჩემთან მოიყვანო. ქალბატონი ხანდანის ოფისში მივდივარ, იქ გნახავ. კარგად. მურატ, გივლენდამი სამსახურიდან გააქციეს. არა, მსოფლიოში საუკეთესო ძიდა სამსახურიდან გააქციეს. რა? რატომ? არ ვიცი, ვურეკავ. შეხედე. არ იღებს. რაც არ უნდა გააკეთოთ, ჯანს მაინც დაურეკავ, ტელეფონი დამიბრუნეთ, არა. არ მოგსემო. დეიდა მედიხა, არა. გალბატონო ელიფ, ფრთხილად იყავით. ჯერ კიდევ ახალგაზრდა ვარ. ჩემი ჭიტით დატყუება ჯერ ვერ მოვასწარე. ცხოვრების დასრულება ნამდვილად არ მინდა. ბატონო ნაჯირა, სისულელეებს ლაპარაკობთ, მაშინ გითხეთ, თქვენს ჭიცრის გაკეთებას აპირებს. შემოჭიდო. გეგმა მაქვსო. მოკლედ ასე იქნება. ბატონი ჯანის სახლში რომ მორონდება, მეც იქ დავხვდები. როგორც გამიექიმი და ბატონ ჯანს ვეთქვი რომ პრობლემები გვაქვს. ვეთქვი რომ 48 საათი უნდა იცვათ. მერე ჩემი ჩიტის სახლში მოხვალთ. ბატონი ჯანი ახლოს გვეყოლება და დროის მოგებასაც შევძლებთ. ეს ყველაფერი ამ ბებებში გაიგეთ. სანამ მეორე ბრძანება გვექნება, ამ ინსტრუქციას მივყვეთ, ასე არ არის? და სანამ მეორე ბრძანება გვექნება, ამ ინსტრუქციას მივყვეთ. ასე არ არის შემოჭიდო. ოჩაღო. არა, არა. არც ერთის არ მჯერა, საერთოდ რატომ გავყავი ამ საქმეში თავი? აიშეგიული მოვიდა. მოვდივარ. ჯან? ანდან. აქ რა საკეთებ? ან ეს ბავში რა საკეთებს აქ? ანდან, ძიძა გავექცა და ისო მე შემრჩა. არა, ყველა ძიძა რატომ გაგერბით? ასეც რა საკეთებთ, ყველა რატომ გარბის? ანდან, აიშეგიულიც ხომ უნდა მოვიდეს. ოდა იმას მივცემ. კარგი, კარგი, შემოდი. გარეთ საშინელი ამინდია. ეს ვინ არის? ჯან, ძვირფასო. ცნობილი მწერალი ტუნა კერამიკში უნდა გაგაცნო. აიშეგიულთან ერთად უნდა იმუშაოს. აიშეგიულთან ერთად რაზე უნდა იმუშაოს? ეს ბატონი ვინ არის? ცნობილი მსახიობი ჯანდაკენი. ჯანი, არ გეწყინოთ სერიალებს არ ვუყურებ. გამარჯობა, ასე ამოვნოა. მეც დიდაწიგნების მოყარული არ ვარ. ეს ბატონი ვინ არის ხანდან? მწერალი კერამიკში. ჯან, ტუნა კერამიკში. უნდა დავრეგო. 5 წუთი არ დამჭირდება, ხომ შეიძლება 5 წუთი? რა თქმა უნდა, როგორც გენებოთ. რა ხდება ხანდან? ვინ არის და აქ რა დაკარგა? მწერალია მეთქი. მწერალი. მართლა? გავიგე რომ მწერალია. კარგად მომისმინე ხანდან, იმედია ამ კაცის და აიშეგიულისთვის რამე რომანტიკული არ გავს გეგმაში. ვიცი რომ ეს ტიპი სულ რაღაცებს წერს. ერთსა და იმავე გამომცემლობასთან თანამშრომლობენ. უნდოდათ რომ აიშეგიულის ნაწერები ენახა. იმედებს ნუ მისრუებ. კარგად მომისმინე. ეს არაფერი მწერალი არ არის. ასეთი მწერალი ვის გაუგია? მწერალი უნდა იყოს ღიპიანი მელოტი. მუშაობისგან თვალები ჩაწითლებული უნდა ჰქონდეს. რაღაცები ასეა, რაღაცებში ისე. ერთი ამას შეხედე, გეგონება მალე სერიალში გადაიღებენ. მსახიობს გავს. ჯან, შეიძლება რაღაც გითხრა. ვერ დავრეკე. კარგი, ალბათ 5 წუთში თავად ამირეკავენ. რამეს ხომ არ დალევ ტუნა ძვირფასო, ავას მოგიდუღებ. ავას? გარგი დავლეო. ანდან, მეც მინდა ყავა. მაცადე. მეც დავლეო. გალბატონი აიშეგიული არ მოვიდა? ხო, არ მოვიდა. ხო, არ მოვიდა. იცი, სულ აგვიანებს. თავის დროზე არასდროს არც არ მიდის. ო, სულ აგვიანებს. მართლა? ო. თქვენ და აიშეგიულზე რაზე მუშაობთ? Უფრო სწორედ რაზე უნდა იმუშაოთ? Ანუ რის დაწერას აპირებთ? არ მუშაობთ. მართლა, აიშეგიულთან ერთად არ მუშაობთ. Იმიტომ რომ დაწყებულ საქმეს არასდროს არ ასრულებს. Ყველაფერს ანახევრო დაგეთევს. Ერთად არაფრის არას არ ვაპირებთ. აიშეგიული დაწერს და მე უბრალოდ დავეხმარები. Დაეხმარები? ო, დავეხმარები. და როგორ დაეხმარებით? ერთ სახლში ერთმანეთის გვერდიგვერდ უნდა ისხდეთ, ასე უნდა წეროთ, რომანტიკულ გარემოში უნდა ისხდეთ, მუსიკა უნდა ისმოდეს და ხელში ჭიქები უნდა გეჭიროთ, ასე ვულგარულად უნდა დაეხმაროთ, მომიყევით როგორ ხდება. მითხარით ამ დახმარების დეტალები რას გულისხმობს? არა, ლიტერატურის გადმოსახედიდან დავეხმარები. Ლიტერატურიდან, დიახ. ლიტერატურული გადმოსახედი კარგია, შესანიშნავია. თავარია სხვა გადმოსახედები არ იყოს მნიშვნელოვანი. Უკაცრავად, არაფერი წერეთ. ბევრი წერეთ, წიგნები წერეთ, ისტორია დაწერეთ, მაგრამ გოგონას არ მიწეროთ. ორად ღება, ყავა მოვიდა, ინებეთ. მადლობა. გემრიელად მიირთვით. ჯან. ყავა. თქვენს ხომ გინდოდათ? ავიღებ, დავლევ. რომ გავთავისუფლდები დაგირეკავ, კარგი? Კარგი. აიშეგიულ. იქ ჯანს რომ ნახავ. ისო ხომ უნდა მოიყვანოს. ჯანს რომ ნახავ რა. მურატ. იმედი არ ფიქრობ რომ ჯანს ყველაფერს მოუყვები. უკვე ხომ შევთანხმდით, რომ სანამ ელიფი არსებობს, იქამდე ლაპარაკის უფლება არ მაქვს. კარგი, შევთანხმდით. ჩემთვის რამის თქმა ხომ არ გინდა. აიშეგიულ მე მეშინია რომ როცა ეს ტყუილი გამჟღავნდება. შენ ისევ ჯანს დაუბრუნდები. რა? გამორიცხულია. მე და ჯანს ურთიერთობა ვეღარ გვექნება. ეს საკითხი საბოლოოდ დაიხურა. დარწმუნებული ხარ? რას მეკითხები, მურატ, რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ. მაშინ მეც დამარწმუნე. როგორ? რა გინდა? რა გავაკეთო? ცოლად გამომყევი. რას ველოდებით? ცოლობაზე ხომ დამთანხმდი? ბარემ ახლავე დავქორწინდეთ. რას უნდა ველოდოთ, აიშეგიულ? მზად ვარ ისე ვიცხოვროთ, როგორც გინდა. სადაც გინდა. იმაზეც მზად ვარ, რომ ისო ჩემს შვილად ვაღიარო. და შენ? შენ მზად ხარ? თუ მზად ხარ, მაშინ 29 თებერვალს დავქორწინდეთ. 29 თებერვალს? შენი მშობლების ქორწინების დღეს. მურატ, საიდან იცოდი? შენზე ყველაფერი ვიცი, აიშეგიულ. შენ თავს ყოველ დღე ვსწავლობ. ყოველ დღე. მურატ, ძალიან მონდომებული ხარ. ასეთი რაღაც როგორ მოიფიქრე? მართლა საოცარი ადამიანი ხარ. ესე იგი თანახმა ხარ, არა? ასეა? შეგიძლია ცოტა დრო მომცე. მინდა რომ ყველაფერში გავარკვე. ყველაფერი ერთმანეთს მიეწყო. 2 დღე მომეცი, გთხოვ. კარგი. კარგი, როგორც შენ გინდა. მოდი ჩემთან ერთად წამოდი. საქმეს რომ დავასრულებ, ისე წამოვიყვანოთ და სადმე წავიდეთ. კარგი. სერიალს წარმოგიდგენთ აჯერებეთქვამი. გახმოვანებულია აჯარა net.com-ის მიერ. აიშეგიულიც მოვიდა. მოვდი ვარ. კეთილი იყოს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მადლობა. მობრძანდით. ნახაც მარტო შენ აგორდი. მოხვდი და ყველაფერი თავის ადგილზე დადგა. არა. არა, ჯერ საერთოდ არაფერი იცი, საერთოდ არაფერი. ღმერთო. ისო. ჩემო სიხარულო. დეიდა სიხარულო. ქალბატონო ჰანდან. ამ ოთახში ტუნა კერამიკაა. კარგი, რას ამბობ მართლა? მე მგონი შოკშია. ხომ გეუბნებოდი შენთვის სიურპრიზი მაქვს მეთქი. მართალი ხარ ტუნა კერამიკაა, აქ არის და შენ გელოდება აიშეგიულ. გამარჯობა. მე აიშეგიული ვარ. დიახ, ვიცი, ქალბატონო ჰანდანით მეზე მესაუბრებოდა. მართლა? აიშეგიულ ეს ვინ არის? ეს ტუნა კერამიკაა, მურატ. ტუნა კერამიკაა. წერალი. მაგრამ წერს. სულ წერს და აიშეგიულთან ერთად უნდა წეროს. ღმერთმა იცის რა უნდა დაწერონ. ბატონო ტუნა, თქვენი ძალიან დიდი ფანი ვარ. ვიღაც უბრალო არ გეგონათ. ფანი? ქალბატონო ჰანდან, ეს ბატონი ვინ არის? ესეც მსახიობია? სიმართლე გითხრათ? არა, აიშეგიულის საქმრო ვარ. პროფესიით? რა ზუსტად უთხრა? აიშეგიულ ტუნა, წამოდით სათათბირო ოთახში გავიდეთ და საქმეს მივხედოთ. წამოდით. რა თქმა უნდა. ისო. სად მოდიხარ ჯან? ამდან სათათბირო ოთახში თუ არ შემიყვან, ჩვენი შეთანხმება დაივიწყე. არანაირი ფილმი არ იქნება და საერთოდ არაფერი არ იქნება. ტუნა. რაღაც მოვიფიქრე. მე მგონი ჯობს შეხვედრაზე ჯანიც დაგვესწროს. მაინც შემოქმედებითი პიროვნებაა. დავჯდეთ და ცოტა ბრეინშტორმინგი მოვაწყოთ. კარგი იქნებოდა. კარგი, მაშინ მე და ისოც წამოვალთ. კარგი. მოიცადე. ვერ გაიგე რა თქვეს. შემოქმედებითი შეხვედრაა. ანუ მხოლოდ შემოქმედებითი პიროვნებები ვიქნებით. შენ პროფესიით საქმრო არ ხარ? ჯან, ისევ რაღაც გეშლება. მურატის აზრიც მაინტერესებს, ამიტომ უნდა წამოვიდეს. კარგი, გთხოვთ, ყველანი წამოდით. უკვე მოხვდით? რა იყო, რა მოხდა? ყველაფერს მოგიყვებით, მამა, დაბრძანდით. დამშვიდდით, გთხოვთ. მოკლედ ასეთი ამბავია. ქალბატონი ელიფი დიდი საფრთხის წინაშეა. უეცარი გართულება მოხდა. რა მოხდა? რაც მოხდა, მამა. მოკლედ რომ გითხრათ, მთელი დარჩენილი დრო დასვენებაში უნდა გაატაროს. მომდევნო 48 საათი კრიტიკული იქნება. ეს რა ხდება? მიდი დაწექი ძვირფასო. მიდი დაწექი. ნაჯიჰა, გოგონას რაფად ბალეში და პლედი მოუტანე. მედიჰა, შენ რაღა დაგემართა? ისე ლაპარაკობ, თითქოს ეშმაკი ჩაგისახლდა. ნერვიულობისგან ენა პარალიზებული აქვს. დიდი ქალიკი არის, მაგრამ გული პატარა აქვს. გამხდარი არ არის, მაგრამ სუსტია. პატარა გული აქვს. კარგი, რა დროს ეგ არის, წავიდეთ საავადმყოფოში წავიყვანოთ. ჩემი ჩიტი ამბობს, რომ წასვლა არ უნდა. კიდევ ამბობს, რომ ქალბატონი ელიფი ზემოთ საძინებელში უნდა დაწვეს და მშვიდად მოისვენოს. კარგი. ბატონო ნაჯი. Shvilo shen rogor igeb ras ambavs? Siqvaruli ena, me tu araba vin gaigebs? Chemi chedi ambavs rom kalbatoni Elipi zemot sadzinebershi unda veqonot. Gargen oqar vaqonet. Adeki shvilo adeki. Zamodi. Zamodi modi. Mogled da samovikset. Rogors vambobdi da tsagitqulidanas dadasturda rom dasatsqisi zalian gargia. Martla, ესე იგი დასაწყისი ძალიან კარგია? Კარგი არა, საუკეთესო. მაგრამ მე რაც უფრო მეტ გვერდს გითხულობ, უფრო და უფრო მონოტონური ხდება. Სხვანაირად რომ თქვა, თავიდან გოგონავნები და სიყვარულით სავსეა. მაგრამ მე თითქოს ცეცხლი ხდება და მის მაგერად ვიღაც უცნაური გოგოჩნდება, რომელიც საკუთარ თავთან ძალიან ბევრს ლაპარაკობს. ჩემი აზრით, აიშეგიულ ამ სიყვარულის ისტორიის მოყოლა უფრო საინტერესო. სიყვარულით ვნები და მაღელვებლად შეგიძლია. Გასაგებია მეტი სიღრმე. ეს როგორ გამოვა ბატონო ტონა? რა ეს? ეს სიყვარული ვნებით სავსეძლიერი და ამაღელვებელი. აიშეგიული ამას ვერ დაწერს. არ შეუძლია მის დაწერა. ღმერთო ჩემო, ნეტევ რატომ ვერ დავწერ? აიშეგიულ, ეს რა ძეგნია, ეს კაცი რას ბოდავს? მურატ, თუ შეიძლება ზრდილობიანად ილაპარაკა, ეს კაცი რა ლაპარაკია? შეიძლება გავაგრძელოთ. რა თქმა უნდა. აიშეგიო, სიყვარული წარმოიდგინე. იმ ადამიანზე იფიქრე, ვინც გიყვარს. წარმოიდგინე? წარმოვიდგინე. შესანიშნავია. ახლა მის ხმაზე იფიქრე. აიშეგიო, სასწრაფოდ საჭმელი მომიმზადეს სწრაფად. ფიქრობ. ახლა მის შეხებაზე იფიქრე. უკაცრავად რა? თქვენზე ვლაპარაკები. მისი საქმრო არ ხართ? რა სისულელია ღმერთო ჩემო? აიშეგიული ამის შეხებაზე რატომ უნდა ფიქრობდეს? ეს რა ახსნა? ჯან, გაჩუმდი. გალბატონო ხანდან ასე ვინ მუშაობს? ძალიან გთხოვ, ეს ორი კაცი ამ ოთახში თუ დარჩა, სამუშაო განწყობას ვერ შევინარჩუნებ. მისმინეთ უნდა ძურფასო. რა სამუშაო განწყობა უნდა შექმნათ? სამუშაო განწყობა როგორ უნდა შეიქმნათ? ვერ ვიგებ, პირველ რიგში მუშაობის ძალიან არასასიამოვნო სტილი გაქვთ. ასეთი რა ვთქვი? სამუშაო განწყობას ვერ ვექმნი, იმიტომ რომ უზრდელი ხართ. მე, დიახ, უხეში ფრაზებით ლაპარაკობთ, ველორივით, აუტანელად, ეგოისტურად იქცევით. ღმერთო დიდებულო, ჩემი ნერვები მაინც დაინდე. ბატონო დონა, მაპატიეთ, მაგრამ რისი თქმა გინდათ? მურატ, თუ შეიძლება შენც გაჩუმდი. არა ხანდან მუშაობას ვერ გავაგრძელებთ. ყველა სხვადასხვა ენაზე ვსაუბრობთ. მოდი ასე მოვიქცეთ. კარგი რა ბატონო ტონა, ასე ნოიტყვით. მე რომ სკოლაში ვსწავლობდი, ლიტერატურაში შესანიშნავი ვიყავი. ყველაფერს ზედმიწევნით ვსწავლობდი. ასე არ იყო მურატ. აი ამას მაგალითად ვერაფერს ვერ მოუყვებით, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ გაიგებს. არც ახსნას აზრი არ აქვს, მაინც არაფერი არ ესმის. მაგრამ ჩვენ მე და თქვენ ერთ ენაზე ვსაუბრობთ. ამ საქმეში ჭკუა მომეკითხება. მე და თქვენ შეგვიძლია თავისუფლად ვისაუბროთ. ჯან, ზედმეტი მოგდის. რა მომდის ზედმეტი? ჯან, იცოდე ზედმეტი მოგდის. რა მომდის ზედმეტი? პირველ რიგში თითი და უში. ერთი წუთი შენი წიგნების საერთოდ რა გესმის? არა მითხარი საერთოდ რამე წაგიკითხავს? ანდან ძვირფასო მუშაობას ვერ გავაგრძელებ, აქ უკვე რაღაც ხდება. ძალიან მეუღებელია, ზედმეტია. ბატონო ტუნა, ძალიან გთხოვთ, სულ ახლა ხანს დავიწყეთ. რა ჩაიდინეთ, მწერალი გააგდეთ? წარმატებებს გისურვებთ. ჯობს მეწავიდე და სუბთა ჰერჩავის უმდგო. ახლა ხანს არ მოხვედი? ჯერ რატომ მიდიხარ? ცოტა ხანს კიდევ დარჩენილიყავი, ჩემს ოთახში გადავინაცვლებდით. არა, ჩემს გამო ამ შესანიშნავ გარემოს ნუ გააფუჭებთ. მეწავალ და თქვენ იგივე სულისკვეთებით გააგრძელეთ. ბატონო ტუნა, წარმატებას გისურვებ. შენ დარჩი. გილოცავთ. ოჩა ღორივე ძალიან მაგრები ხართ. დამიჯერეთ სიმართლეს გეუბნებით, ყველაფერი ჩაგვიშალეთ. აიშეგიულ, წამოდი მივდივართ. ვალდებული არ ხარ ეს ყველაფერი ისმინო. წიგნს რომელი გამომცემლობას მოგინდება, იმას დავაბეჭდინებ. საკმარისია. ერთი ლაპარაკს არ მაცდის, მეორე ბრძანებებს მაძლევს. წიგნი რომელმა გამომცემლობამ უნდა გამოსცეს. რა ჯანდაბა ხდება? რომელიმეს რამე გთხოვეთ? ასეთ ადამიანს გავარ? ორივემ შემარცხვინეთ, წავედით ისო. მოიცადე ისო მე მომეცი. გამოყოლა არ გაბედო მეთქი. არ გამომყეო, ასე არ თქვა, არ გამომყეო. Deidemedi ძალიან მაჭერთ თვალსა მომთხრით. Ამბობს არ გაინძრეთო. ასეთი მაკიაჟი არ შეიძლებაო. ფერმ მართალი უნდა იყო. გავიგე, მაგრამ არანაირი მაკიაჟი არ მაქვს, მხოლოდ ჩრდილი და ტუში მისვია. ჯანი მოვიდა. დამშვიდდით. საღამომშვიდობის ბატონო ჯანი. გამარჯობა. შვილო მოხვედი? მოვედი ბაბუა, მოვედი. მოდიო მითხარი და მოვედი რა ხდება. სხვები სად არიან? ზემოთ. ელიფიც? ჯან. ახლა რაღაც უნდა გითხრა, მაგრამ არ შეგეშინდეს, კარგი? ბატონი ნაჯი ამბობს, რომ ყველაფერს აკონტროლებს. ბაბუა რა ხდება? შეიძლება ელიფს. შეიძლება მუსელი მოიშალოს. რა? ახლა ზემოთ არის, ისვენებს. დედა შენი და ექიმიც იქ არიან. რას აკეთებთ დეიდა მედიჰა? იტირეო. სისულელეს ნუბოდავთ, თქვენს გამო მალე გული წამივა. ელიფ რა მოხდა, ცუდად ხარ? ჯან, მოდი, ძალიან ცუდად ვარ. რა მოხდა? ბატონი ნაჯი მოგიყვება. დედა შენ რაღა დაგემართა? ენა პარალიზებული აქვს. ამ სახლში რა ჯან დაბახდება, იქნებ ვინმემ რამე მითხრათ. ჯან, გამაგრდი. ანერვიულებულ ადამიანს გამაგრდი ვეუბნებით ბატონო ნაჯი. ელიფს რა დაემართა, დედას რა დაემართა, იქნებ მიამბოთ. გალბატონ ელიფს ორსულობა გაურთულდა. ბავშვი შეიძლება ნებისმიერ წამს დავგარგოთ. დიდხანს უნდა იწვეს და უნდა დაისვენოს. ბატონო ნაჯი რა გართულება? ხო მიცით 4 წელი სამედიცინოზე ვსწავლობდი. თუ შეიძლება დამიკონკრეტეთ, რას გულისხმობთ? ისმენთ ბატონო ნაჯი, მიდით. დედა, დამეხმარეთ. დედა, კარგად ხარ? ოდე კოლონი, გალბატონო ნაჯიჰა. ოდე კოლონი მოიტანეთ. დილიდან რაღაც ითქმა გინდოდა. მინდოდა ამეხსნა. ამეხსნა იმ დღეს რატომ მიგატოვე და რატომ წავედი. იმ დღეს იმიტომ წავედი, რომ ელიფი ორსულად არის. უბრალოდ შეხედე ესენი რა დღეში ყოფილან. ელიფი გასაგებია, მაგრამ საკუთარ შვილს ასეთი რაღაც როგორ უნდა გაუკეთო? ჩემი მომავალიც გაანადგურეს. იქნება ახლა ჯანის ცოლი ყოფილიყავი. საყვარელო, მე და შენ რა ლამაზი ოჯახი შევქმნით. საყვარელო. ბაბუა. ეს ვინ მოსულა? ისო. ჩემო ლომა. ჩემო ძურფასებო, ჩემო გულებო. უმადურო ბავშო. შეხედე. რაც დაქორწინდი, იმის მერე რა დღეში ვარ. კიდევ სახეში მიყურებ და სიცილით ამბობ რა ლამაზი ოჯახი შევქმენი. დეიდა აიშეგიულ, დეიდა მედიჰა რატომ არასდროს იცინის? დეპრესია მაქვს ძირფასო. ყველას გონია რომ ავად ვარ, მაგრამ დეპრესია მაქვს. მაშინ სასიამოვნო სიახლეს გეტყვით. ფეხმძიმედ ვარ. რა? დედა რას აკეთებ, დედა? მე მგონი, ღმერთმა გადამარჩინა. იქნებ ჩვენი ქორწინება არც უნდა შემდგარიყო. გისმენთ ქალბატონო ჰანდან. აიშეგიულ რას აკეთებ? სახლში ხარ? ტუნა მალე შენთან იქნება. რა თქვით? რა? მოკლედ დღეს ტურნეს დაურეკე, ბოდიშის მოხდან მინდოდა. აღმოჩნდა რომ შესახთან ახლო საათიდან 9:15-ში მოვა. როგორმე წიგნის საქმე უნდა მოუგვაროთ აიშეგიულ. სხვანაირად არ შეიძლება, ცოტა დრო გვაქვს. მე ხუმრებით? აქამდე ოდესმე მიხუმრია? სადმე გაგიგია რომ ხუმრობდი? კარგად მომისმინე, ეგ დაივიწყე. იმედია მურატი შენთან არ არის. არ არის გალბატონო ხანდან. კარგი, მაშინ ავდგები და საღამოს გამოვიცვლი. კარგი. დაგირეკავთ გალბატონო ხანდან. დაგირეკავთ. კარგი, კარგად. დედა როგორ ხარ, თავს კარგად გრძნობ? კარგი. კარგი, მაშინ ბატონო ნაჯი. მე და ელიფს ცოტა დრო მოგვეცით. დედამაც ჯობს სუფთა ჰაერი ჩაის უნდკავს, მოუხდება. ელიფ, ამეკიმს ესე ვენდობი, რაღაც გაუგებრობებს ლაპარაკობს. წამოდი სხვა ეკიმთან წაგიყვან. ყველაფერი შემომოწმოთ. რა არ მინდა ბატონ ნაჯის ვენდობი. შენ რომ ხედავს იძაბება და სისულელეების ლაპარაკს იწყებს. კარგი. თუ ასე გინდა მაშინ ასე იყოს. ისე გტკივა? არა, ახლა აღარ მტკივა. მაშინ მოცელე მოჩენე, ბავშვს დაველაპარაკები. არ შეიძლება. რატომ ელიფ? იმიტომ რომ მთელი მოცელი სტრიებით მაქვს დაფარული და არ მინდა რომ ნახო. კარგი, კარგი, ნოსულელობ, მე რა მოხდა მაჩვენე, მიდი. არა მეთქი, ისედაც ყველა ხელის მოკიდებას ცდილობს. არ მომწონს მუცელზე რომ მეხებიან. მე მგონი წნევა მიწევს და შაქრის დონე ეცემა. თავს ცუდად ვგრძნობ. ხომ იცი რომ თული ორსულობა მაქვს. ისედაც სულტკივილები მაქვს. თქო, ნუ დამიმატებ. კარგი, წამოდი, შაქრის დონე შევამოწმოთ, წამოდი. შაქარი? არა, მე მგონი უბრალოდ დავიღალე. ცოტას დავისვენებ და გამივლის. კარგი. დაისვენე. არა, ასე არ გამოვა. რა თქვი? ჯან. ჩამოჯექი. რა ხდება? ჯან. რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი უნდა გითხრა. მითხარი. ქალბატონო ელიფ, ბატონო ჯან ბახშამი მზად არის. მოვდივართ ნაჯიჰა, მოვდივართ. თქვენს გარეშე ვერ წავალ ქალბატონო ელიფ, ქალბატონმა მედიხამ მიბრძანა რომ თქვენს გარეშე არ დავბრუნდე. კარგი ნაჯიჰა, კარგი, მოვდივართ. შენი წამოხვალ თუ ხელში ეგიყვანო? არა, არ მინდა ჩემით წამოვალ. ღმერთმა დაგსაჯოს, ნაჯი. ღმერთმა დაგსაჯოს. შენს მაგივრა თქვა უნდა გამეჩინა. ამდენს მაინც არ დავიტანჯებოდი. საიდან სად მომიყვანა? ამდენი წელია ჩემი შვილია და ახლა რისთვის მეძახის? თურმე ვიღაცას ენაზე უნდა ვუმკურნალა. რა ხდება? ასე დროს მენ უნდა იყოს. ალბათ დედა ჩემია. ჩემოჩიტო, მაშინვე დედა ჩემს დაურეკე და უხსენე რაც ხდებოდა. ელნის პარალიზების სამკურნალოდ კარგი წამალი აქვს. მოტანა ვთხოვე და აი მოვიდა. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა ქალბატონო. მადლობა, მადლობა ბატონო, მადლობა. დედა, საღამო. დედას ნუ მეძახი მეთქი, უმადურო. სულ მამიდა შენს დაემსგავსე, სულ ვიმას დაემსგავსე. აქ რომ მოვსულიყავი სამი ტრანსპორტის გამოცვლა დამჭირდა, გესმის? რა ხდება მეთქი? ენაზე უნდა უმკურნალო. ამის კათამს უნდა ვუმკურნალო. ქალბატონო კუდრეთ, ფეხზე გახართ, ამობრძანდით. მადლობა. მადლობა ბატონო ისმაილ. ნაჯიჰა, ქალბატონი კუდრატისთვის თაფში მოიტანე. მიდი ძირფასო. შეუმადურო. Თხოვთ მობრძანდეთ, აი აქ დაბრძანდეთ. მადლობა, მადლობა. ბავშვებო, მოდით თქვენც მოდით, დასხედით. და ჯეკი ზერფასო. ნაჯიმ დამირეკა და მითხრა რომ მაგის ქერაკათა სენა პარალიზებული აქვს. თურმე ამის პატარძალს ცალიფეხი სამარეში ქონია, მაგრამ რას ვიზამ? დედის გული ასეთია. მაშინ ვიაქეთ გამოვიქეცი. ჩემი ჩიტი ძალიან წვალობს. ძალიან. იწვალოს, იწვალოს. მალე მთვარეზე გაფრინდება. არი ნერვიულო შემოენძელა. წამალე ჩვენ გვაქვს. შენ არი ნერვიულო. მოკლედ ასეთი ამბავია ბატონო. ერთხელ სოფელში ერთ ასეთ თეთრ ქათამსა ცენაზე დამბლა დაეცა. წავედი და ეს წამალი ვიპოვე. დავალევინე. და ერთ წუთში ბულბულივით გალობა დაიწყო. ბულბული არ მინახავს ასეთ ხმებს უშვებდეს. ბატონო, ეს ჩემი შვილისთვის პირველი ქორწინებაა. ჩვენი პატარძალი? ცოტა მსუქანია. ხო, მსუქანია, მაგრამ არ აუშავს. ბევრს ჭამს. მაგრამ ლაპარაკი მაინც შეეძლება. შემოჩიტო. ახლა ეს ერთი კლუბი უნდა დალიო და ბულბულივით აგალობდები. ბატონო ნაჯი, რა სისულელებს ამბობთ? ექიმი არ ხართ? წყლით სასაულებს ვინახდენს. ნუ სულელობთ. შემოჩიტო, მიდი დალიე. მე ხომ მენდობი. მიდი შემოჩიტო, მიდი. ბატონო ნაჯი, იქნებ გვითხრათ რა სითხეა. რა ცნობის მოყარე ბიჭი ხარ? ბულბულის ცურცლია. უმადურო. იცი რამდენი კარი დავიარე ამის საპოვნელად. ამის შესაგროვებლად. მედიჰა ეს რა ჩაიდინე. მოკლავ ნაჯი. გეპიცები მოკლავ. მოკლავ. შეხედეთ, ხომ ხედავთ ლაპარაკობს. მოიცადეთ ჩემი შვილის მოკლას მართლა აპირებს. მოკლავ ნაჯი, მოკლავ. შემოჩიტო, შენი ენა ისევ ამეტყველდა. ყველაფერი რიგზეა. ღმერთო, მართლა ვლაპარაკობ. აქ მოდი ნაჯი. მომისმინე თეთრო ქათამო. ნიშნობის გარეშე ჩემი შვილის შეჭმის უფლებას არ მოგცემ. წამოდი. წამოდი მეთქი. გალბატონო კუდრეთ, რამე მაინც გეჭამათ. ნაჭამი ვარ, არ არის საჭირო, მადლობა. კარგი გალბატონო, მაშინ გაგაცილებთ. როგორც გნებავთ. წამობრძანდით. ფეხი გამოადგი, წამოდი. წინ. შეხედე. ისევ დგას. წამოდი, ფეხი გადაადგი. დედა, რასაკეთებ გამაგებინე? არა, ბოლოს გამაგებინე რასაკეთებ. შვილო, რას მეყვირი? ენა პარალიზებული მქონდა. სიხარულისგან რას ვაკეთებ, მე რა ვიცი. ჯან ზურფასო, დაწნარდი. მიდი წადი სუფთა ჰაერი ჩაისუნთქე. ო, მართალი ხარ. წავალ სუფთა ჰაერ ჩავესუნთქავთ, რომ მალე ჭკუიდან გადამეყვანთ. გამაფრენინებთ, გავგიჟდები. მეც რამე შევჭამ და დასაძინებლად წავალ. კარგი. მეც წავალ. ხელპირს დავებან და მოვალ. წამოდი. ჩემთან მოდი, წამოდი. დეიდამედი ხაფრთხილად ხელი არ მომატეხოთ. დაჯექი, მომისმინე. მე რომ ვერ გაკონტროლებდით, ისე ჯანისთვის რამე ხომ არ გითქვამს. არა, არაფერი მომიყოლია, მაგრამ ის გველი აიშეგიული ყველაფერს მოუყვება. მე რა ვქნათ? შენ არ ინერვიულო, ყველაფერს მე მივხედავ. მედიჰა თავის სტიქიაშია. ყველაფერი მოფიქრებული მაქვს. ენა პარალიზებული რომ არ გქონოდა, აქამდე ყველაფერს მოაგვარებდი, მაგრამ რა ვიცი, ალბათ ყველაფერს გამიფუჭებდით. თუ ყველაფერი დაგეგმეთ, მაშინ მეც მომიყევით. დილიდან მოყოლებული ამ სახლში კინაღამ 10 ჯერ ვიმშობიარე. ეს ბავშვი უნდა მოვიშოროთ. რა? კარგი, მაშინ ახლა მოვიშოროთ. მუცელი მოგეშლება, მაგრამ აიშეგიულის გამო. ერთი ტყვით ორ კურდღელს მოკლავთ. ეს როგორ? მომისმინე. ენა კი მქონდა პარალიზებული, მაგრამ გონება კიდევ უფრო გამეხსნა. ახლა ყურადღებით მომისმინე. იმედი აქვს ისნებით ისოც არ გაიღვიძებს. და ბოლოს წიგზე მუშაობის საშუალება გვექნება. ჩემს ჯერ კიდევ გამოუცემელ რომანზე ტუნა კერამიკს უნდა ველაპარაკო. დილით ძალიან შევრცხი, მაგრამ რას ვიზამ? ბოდიშს მოუხდი. თავდაჭერილი უნდა იყო ინტელექტუალური. მიზეზის გარეშე არ იხუმრო. თემას არ გასცდე. თავი ხელში აიყვანე. კარგი. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. მადლობა. მობრძანდით. წარმოდგენა არ გაქვთ თქვენი სტუმრობა როგორ მიხარია. ანდანმა დამერეკა. ვუთხარი რომ მეწამხარეს ვიყავე და აქ მოსვლა მაიძულა. Albatoni Handanis დაჟინებულობას ვერაფერი გადაურჩება. Ასე. Კარგი. აბა რა ვქნათ? დავწყდეთ? ყავას მოგიდუღებთ. ყავას? Კარგი. მობრძანდით. Serials are made in the genre of comedy. The drama is made in the genre of comedy. We see man can. Akrasaketebs. Aisheguli salxshi rasaketebs. ეს აქ რას აკეთებს? აქ რა ხდება? წვეულება აქვს? მურატ. გაჩვენდი ნოყვირი. აქ რას აკეთებ? ღმერთო მე კი არა, შენ რას აკეთებ? ისო სანახავად მოვედი. ჩუმად შემწერო ნოყვირი. რა ხდება? დედიკო, ეს ტიპი აქ რას აკეთებს? შენ ენა ჩაიგდე და წადი აქედან. წადი მეთქი. ჩქარა. იდევ რა გინდა? შენ თვითონ წადი. Kartan qavilebit xelshi ratom gaxar. Gamagebine. Ra iqos shen satsoles arendobi? Nişanlına güvenmiyor musun yoksa? Oğlum ben kargad momisminem. Aishegeuls bolomda vendobi, magram ayam tunas ara. Arts me ar vendobi, am tunas da archen gendobi. Rugor movikse. Moketem elki. Avam zadaris. Dedi madloba. Gemrelad mertvit. Madloba. Gaitsie, panjaras nomikara ver xedav. Gaçumdi shetskayulo gaçumdi aisheguli gaigibs. Kargi gaçumdi. Rats zavigitxe zalyan mometsona. მაგრამ როგორ გითხრა ცოტა მშრალი მეჩვენება მშრალი? ოღონდ ამის გამო ხასიათს ნუ გაიფუჭებ. ერთად თუ ვიმუშავებთ გასწორდება მარტივად. გაიწიე მეთქი ვერ ხედავ. გეგონება მივხედავდე. ერთი იმტივ შეხედე. შეხედე. როგორ გითხრა? გაჩვენება რომ პერსონაჟი ჩაკეტილია. მაგალითად, ორ კაცს შორის არის დარჩენილი. მთლიანად ციგნი? რომელი უყვარს და რომელი არა ვერ გავიგე. სიმართლე გითხრათ ბატონო ტუნა. ჩემი პერსონაჟი ცოტა არ იყო სულელია. არა, საკუთარ პერსონაჟზე ასე არ უნდა ილაპარაკო. ხელს რატომ ეშვერს რა უნდა? ნუ ყვირი. შენ თვითონ ნუ ყვირი, შეხედე რა საკეთებს, შეხედე. იმიტომ რომ ძალიან ძვირფასები და მნიშვნელოვანები არიან. პირველ რიგში შენ უნდა გჯეროდეს და გიყვარდეს. მერე კი მკითხველსაც შეუყვარდება ხომ გესმის? მართალი ბრძანდებით. ზუსტად ესეა. დიდად გასაგები არ არის, მაგრამ სინამდვილეში ბატონო ტუნა ჩემი პერსონაჟის სიყვარულის ობიექტი ცნობილია. იმას ვერ ირჩევს, რომელთან ერთად უნდა იყოს. შეიძლება ასეც ითქვას. და სიყვარული რა არის აიშეგიული? სიმთვრალეს გავს. სიყვარულით დათრობა ყველაზე სახიფათოა. დიახ. შენი პერსონაჟი რას ეძებს, სიყვარულს თუ ბედნიერებას? ჯერ ეს არჩევანი შენ თვითონ უნდა გააკეთო. ეს ყველაფერი შენ თვითონ უნდა მოიფიქრო. ხელი დახება. ახლა სახში შევარდები და მოვკლავ. წავედი, სადმე ვიხარ? შენ რა შუაში ხარ? მე უნდა შევვარდე. ბედნიერ, მაგრამ უსიყვარულო ცხოვრებას რა აზრი აქვს? ან სიყვარულით დაბნებით სავსე, მაგრამ უბედურ ცხოვრებას რა აზრი აქვს? აი ეს არის შენი მიზანი. შენი ციგნის პერსონაჟი ნამდვილად გმირად მაშინ გადაიქცევა, როცა ამ ორს შორის არჩევანს გააკეთებს. მართალი ხართ. დიახ. არა მეწავა. გამოდი რასაკეთებ? გამიშვი. არა. გამიშვი. ველი გამიშვი. ეს რა ხმაა? მართლა. ერთი წუთით ბატონო ტუნა. ო, შენზე გაბრაზებული ვარ. გაბრაზებული ვარ. მეც გაბრაზებული ვარ. ო, მურატ ძმაო. ამ ბოლო დროს გალათასარაი ძალიან ცუდ ფორმაშია. რას ფიქრობ რა ვედიელით? არ ვიცი ძმაო, ნახოთ, ბურაკი გაყიდეს არა? ო, სულელები არიან. ყველა კარგ ფეხბურთელს ყიდიან. სხვათა შორის ეტო ისო ფორმაშია. ოჰო, ეტო ისო ფორმაშია. და გეთანხმები. რა ეტო, აქ რა საკეთებთ? სახშიც მითელ თვალებთ? არა? არა? რას გეუბნებოდი? რას მეუბნებოდი? რა გინდოდა ხელი რატომ კარი? ჯან? ისმენ? მე ისოს ანახავად მოედი. ასე დროს? ხო. ასე დროს ისოს ანახავად მოხვედი? ბავშვს ძინავს. გაიგე? თურმე ასე დროს ისოს ძინავს. ამ მაიმუნს შეხედე, როცა მოგინდება მაინც და მაინც მაშინ ძინავს. და შენ მურატ? მე ახლა მოვედი. უბრალოდ ამთხევა ამასთან არაფერი მაკავშირებს. მურატ, ხომ მენდობოდი? ხომ აპირებდი რომ ჩემი საქმიანობისთვის პატივი გეცა? ყველაფერი გასაგებია აიშეგიო. ცხადია რომ დღეს საღამოს მუშაობას ვერ შევძლებთ. მე ზავა. შენ კი წერა გააგრძელე. უარის თმარ გაბედო, იმიტომ რომ ყველაფერი გამოგივა. შევთანხმდით? კარგი, მაშინ შეხვედრამდე. ბატონო ტუნა. ეპიზოდები? ეპიზოდებზე შემდეგზე ვილაპარაკოთ. სხვა დროს. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ. აიშეგიულ ეპიზოდებზე მე მოგიყვები. სკოლაში ნოსალობდი, ლიტერატურაში მაგარი ვიყავი. ადრე არ მეთქვამს? ჯან მოკეთე. კარგი? აიშეგიულ, ხომ იცი რომ ბოლომდე გენდობი? ყოველთვის გენდობოდი, განა არ გენდობოდი, ხომ გენდობოდი? ო, ძალიან მენდობოდი. რას მენდობი? მოხვედი და ფანჯრიდან მიყურებ. მურატ, რაღაც უნდა გითხრა. ჯობს მე და შენ ქორწინების საკითხი ცოტა ხნით გვერდზე გადავდოთ. მერთო ჩემო. რატომ? რატომ? რას ქვია რატომ? მზად არ ვარ. ასეთ რაღაცებს მიჩეული არ ვარ. აბა შენ იცი. აიშეგიულ. აიშეგიულ. კარი გამიღე. დავილაპარაკოთ აიშეგიულ. არ გაგიღებს. არავითარ შემთხვევაში არ გაგიღებს. აიშეგიულ. ჩემი პატარას დეიდა გიულენდა მის არ არის. Deida giulendamma migotava da tsavida. Gmertma its'is ra uknes im satsqal gogos. Ase ar aris, mets ase mgonia. Moitsade daurekot. რა უნდა გითხრა აიშეგიულდაო? გისმენ. გიულენდამ, სად ხარ? გესმის? ბავში ტირის. მართლა დაო, რა მოხდა რა ატირებს? ბავში ისე მიაგდე რაც წახვედი იმის მერე ტირის. დეიდა გიულენდამი, დეიდა გიულენდამი. სად არისო? ხედავ ბავშიც ჭკუიდან გადადის. რას მეუბნები? სიმართლეს გეუბნები. მიდი გიულენდამ ჩვენთან მოდი. მოდი რაღაც უნდა მოგიყვე. პირისპირ მინდა გელაპარაკო. ასე არ არის ისო? რას ამბობს აიშეგიულდაო? ჩემი ტკბილი. კარგი, კარგი. გავთიშავ და მაშინვე წამოვალ. კარგი, კარგად. ისო ყველა როგორ მიიჩვიე? ისო შეგაბერილო ყველას როგორ იჩვევ? Jani sadaris diledan ar gamocheniva. Kalbatonma handarma režisortan sheqvedraze daibara ik tsavida. Kargia soria. Tore man bolo dros samsakhvoris erto daivitsqa. Tkven ris gaketebas apirebt mama. Ar vitsi sheydzeba baxshi gavide. Me baqes uganagare unda sheeketebina. Shevamotmab tu gaaketa. Rogor sheydzleba mama? Ramdeni khania sakhlidan ar gasulkhart. Adekit sashinaot asatsmeli gamoitsvalet. Vitom ratom. Adekit, გამოეწყვეთ. კლუბში წადით. გაიხედეთ, გამოიხედეთ, ვინ არის, ვინ არა, ვინ ცოცხალია, ვინ მკვდარი. წადით, გაიგეთ. თქვენ ხალხი მე-5 წელს მარხავს და თქვენ მთელი დღე სახლში ზიხართ. მართლა ასეა. რა თქმა უნდა. მედიჰან. იცი, მართლა სულ სახლში ვარ. მთელი დღე შენ გელაპარაკები. მამა, ხანდახან ჩემი თავი მე თვითონ მძულს და თქვენ როგორ მიტანთ? არა, ვერაფრით ვერ ვიგებ. მე თუ მკითხავთ, დღეს უნდა ადგეთ და გასართობად წახვიდეთ. მართალი ხარ. კარგი, საუზმის შემდეგ წავალ და გავიგებ ძველი მეგობრებიდან ვინ დარჩა. მართალი ხარ. ღმერთო, გიულენდამ, ელიფზე გაბრაზების გამო სამსახურიდან წასვლამ ის გაუგია. ან ეს ელიფი ვინ მიგდია? ზურგს აიშეგიული გიმაგრებს. კი, მაგრამ იმან Kurdoba damabrala. Ძალიან მეწყინა. რაო? Kurdoba? ხო, ხო. გუშინდელი დღიდან ისე განვიცდი გეგონება იმისი ბრილიანტის საყურეები მართლა მე მოვიპარე. ეს გოგო უკვე ყველანაირ ზღვარს გასცდა. დემონი ეშმაკი. გიულენდა მარი ნერვიულო. მაგის სიცეცხლი დიდი ხანია ჩაქრა. ყველაფერი ჩემი თვალით ვნახე, უკვე დარწმუნებული ვარ, რომ ფეხმძიმე და არ არის. მადლობა ღმერთსდაო. იცი? რა ვუთხარი? ვუთხარი რომ 2 დღეს ვაძლევდი. ან 2 დღეში შენ თვითონ მოუყვები ყველაფერს, ან მე ჯანს თვითონ ვეტყვი მეთქი. გუშინ ხმა არ მოუხია, დღესაც დაველოდები. თუ არ მოუყვება ჯანთან წავალ და ყველაფერს მე თვითონ ვეტყვი. ძმა ჯანი ყველაფერს რომ გაიგებს ერთად ყოფნაში ხელს აღარაფერი შეგიშლით. გიულენდამ რა ხდება? მურატზე ვარ დანიშნული. მართალია. რატომღაც სულ მავიწყდება, მაპატიეთ. შვილო ცოტა ავადმყოფს დაემსგავსე. შესანიშნავად გამოიყურებით, მამა. სახლისთან საცმელში რას გავდით? ახლა ნამდვილ ჯენტლმენს გავხართ. ყველაფერი თავის ადგილზეა. კარგი, კარგი, ნუ აბუქებ ჩემო კარგო. მაქსიმუმ 2 საათით გავალ და დავბრუნდები. რას ამბობთ, მამა, რა 2 საათი? 2 საათი მარტო იქეთ-აქეთ წასვლას დაშირდება. თქვენ წადით. ხვალამდე მთელი სტამბული შემოიარეთ. კლუბის მერე მოპირდაპირე სანაპიროზე წადით. კარგი, კარგი, თუ რამე მოხდა დამირეკე. კარგი, კარგი, დაგირეკავთ. წარმატებები. მადლობა ღმერთს. მეგონა არ წავიდოდა. ახლა რა უნდა ვქნათ? ჯანი გავუშვით, ბაბუა გავუშვით. ნაჯიჰას რა მოუხერხოთ? ნაჯიჰამ ძღოლთან ერთად ბაზარში გავუშვი. ისეთი სია გავატანეს, საყიდლად 40 საათი არ ეყოფა. კარგი. Აბა რა გეგონა ოქროსფერო რძალო? Ყველაფერს ვაკონტროლებ. ღმერთს მადლობა, მედიხა დაბრუნდა. მოდი გეგმა ერთხელაც გავიმეოროთ. Ელიფ, გულში ისევ სიხარულმა დაიბუდა. Არა კარგია, რომ ახალი ინტრიგა გვაქვს. Თორემ ეს ტყუილი ორსულობა უკვე ყელში მქონდა ამოსული. ხო, არ თქვა თუ რა მაგარია. მოკლედ ასე უნდა მოვიქცეთ, ყურადღებით მომისმინე, კარგი? ნეტავ რა მოხდა? ნეტავი მეშმაკმა ძმაჯანს ყველაფერი მოუყვა? არ ვიცი, ალბათ მოუყვა. მაშინ ძმაჯანი დაგირეკავს. არ მგონია. რისთვის უნდა დამირეკოს? რატომ უნდა დამირეკოს? ასე გონია? ხო. ჩაი? იჯეკი, შენ იჯეკი დაო. მე მოვადუღებ. მადლობა. ხომ ამბობდი? ჯან ძმაო, მიდი. არა, ქალბატონი ჰანდანია. გისმენთ ქალბატონო ჰანდან? კი. შესანიშნავად ჩაი არა, მოგიყვებით. კარგი. კარგი, გასაგებია. მაშინ ახლავე გამოვალ ქალბატონო ჰანდან. შეხვედრამდე. ნეტა ვარ მოგედუღებინა, ქალბატონმა ჰანდანმა დარეკა, უნდა წავიდე და გუშინდა საღამოზე ყველაფერი მოვახსენო. კარგი, მერე მოგეყვები. კარგი, დაგირეკავ. კარგი, ყურადღებით იყავი. აბა გაიგე რა უნდა ვქნათ. გავიგე. კარგი, მაშინ მიდი იმ მიწის ჯუჯას დაურეკე. ახლა, რა თქმა უნდა ახლა. რა მოხდა გაჭედე? რას უნდა ვუცადოთ? ღმერთმა ქნას ავტობუსმა არ გამასროს. Ელიფი? ნეტავ ჯანს სიმართლე უთხრა? გისმენ, აიშეგიულ, სასწრაფოდ დედა მედიხას სახლში უნდა მოხვიდე. დააძალე, უფრო მეტად დააძალე. სასწრაფოდ მოდი, ყველაფერს თავი დაანებე და სასწრაფოდ მოდი. რატომ? ჯანს სიმართლე უთხრარი? მოდი, ჯანიც აქ არის. ყველამ ერთად უნდა ვილაპარაკოთ, მიდი, ოღონდ სწრაფად. მიდი. ჩაარდღე. მიდი. ჯანიც აქ არისო? ჯანი თუ იქ არის, ესე იგი, სიმართლე უთხრა. მაგრამ მე თუ შესახვედრად მირეკავს. ესე იგი, ჯანს ყველაფერი ჩემს თვალწინ უნდა უთხრას. კარგი, ავტობუსით თუ წავალ, დავაგვიანებ. ტაქსი უნდა ვიპოვო. კი, დავურეკეთ, მაგრამ ახლა რა ვქნათ? არა. სანამ 50-ჯერ არ გამომეორებინებ, იქამდე ვერ გაიგებ. ჩვილობუნებრივად ქერე ხომ არ ახარ. რა ჯან დაბაგჭირს? ყველაფერი არ აგიხსენი, მეც დავურეკავ და ჯანს მოვიყვან. არა, ისეთი განერვიულებული ვარ, ვერაფერს ვიგებ. არ ინერვიულო, ყვითელო რძალო. მუცელი რომ მოგეშლება, მერე შეგიძლია სტრეს დააბრალო. ეს ტყუილი ჩემს შემოქმედებაში ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება. მომდევნო თაობები სულთან მედიჰას ნამოქმედარზე ილაპარაკებენ. სულთანო მედიჰა, კარგად ხართ? ლაპარაკის სურვილსაც მიკარგავ. კარგი, ჩემი ტელეფონი სად არის? გისმენ დედა. ჯან, ელიფი ძალიან ცუდად არის. სასტრაფოდ სახლში მოდი. დედა, რა მოხდა? რა ხდება? ჯან, მუცელის ტკივა. სასტრაფოდ საავადმყოფოში უნდა წავიყვანოთ. კარგი, კარგი დედა, ახლა მოვა. კარგი შვილო. ესეც ასე. ჯანსაც დაურეკეთ, აიშეგულსაც დაურეკეთ. დაველოდოთ. დაველოდოთ. ახლა შედარებით მსუბუქ ყავას მომიდუღებ და მერე მშვიდად დაველოდებით. მიდი. გამარჯობა აიშეგიულ. გამარჯობა. შემოდი. ესე იგი ორსულობის თამაშს აგრძელებ. ჯანი სად არის? ჯანიც ახლავე მოვა, ვილაპარაკოთ. რაზე უნდა ვილაპარაკოთ? მითხარით რომ ჯანიც აქ იყო. მალე მოვა, არ ინერვიულო. შენ შემოდი. ქალბატონო მედი რა ხდება? რას ველოდებით რა ხდება? ჯანი სად არის? აი ხომ ხედა ველოდებოდი და მოვიდა. ელიფ აქ რა ხდება? დედა რა ხდება? ელიფ. ქალბატონო მედი რა ხდება? ელიფ როგორ ხარ? აიშეგიულ რა ხდება? ელიფ. ჯან, ელიფმა და აიშეგიულმა იჭხუბეს. აიშეგიული თავს დაესხა და ელიფი ძირს დაეცა. რა? რას ბოდავთ? აქ რა ინტრიგებს ხლართავთ? ადგომა შეგიძლია? კარგ დროს მოხვედით, რომ ბარს რომ რამე დამართნოდა. წამოდი არ ინერვიულო, არაფერი არ მოხდება. ჯან გატყუებენ, ასეთი არაფერი მომხდარა. აიშეგიულ ახლა ამის დრო არ არის. ჯან გატყუებენ, ელიფი მძიმე და არ არის. აიშეგიულ გაიწია. ჯან. გაიწია მეთქი აიშეგიულ. შვილო სწრაფად წამოიყვანე, წავიდეთ. ჯან. ჯან. გარგი დამახმარე. ჯან. ჯან მოიცადე. რა გინდა შეგიულ რა მოხდა? ჯან ბავში საერთოდ არ არსებობს. შენ მოგატყუეს. რას ესულებს მეუბნები ვერ ხედავ გოგო თავის სიცოცხლის ვისიბძვის. რას ბოდავ? გოგო მუცლის მოშლამდე მიიყვანე და კიდევ ყვირი? გაეთრი აქედან. ჯან. ჯან გატყუებენ. ბავში არ არსებობს. ჯან. გეუბნები ბავში არ არსებობს მეთქი. ჯან. ჯან მომისმინე. ჯან. უფლებას არ მოგცემთ ყველაფერი ასე დასრულდეს. არ მოგცემთ. ტაქსი. ტეკინების კერძო კლინიკა იცით? კი, ვიცი დაო. იქ წადით ახლავე. ძალიან სწრაფად უნდა იაროთ. რა ხდება დაო, ვინმე ცუდად არის? კი, ორი ადამიანი სული თავადმყოფია. აიშეგიო? მურატ. სასწრაფად თავადმყოფოში უნდა მოხვიდე. მუცლის მოშლის გათამაშებას აპირებენ. მიდი სწრაფად. შენ ხომ ყველაფერი იცი? კარგი, შეგეულ ახლა გაწამოვა. დამელოდე. კარგი, გელოდები. ბატონო ჯან. ბატონო ნაჯი თავი დამანებეთ, ელიფი ცუდად არის. ქალბატონო ელიფ, გთხოვთ. მიდი, დაეხმარე. შვილო, დაგვეხმარე. შენს მოდი. შვილო, მზად იყავით. ბატონო ჯან. თქვენ არ ინერვიულოთ, ყველაფერს ვაკონტროლებ. ბატონო ჯან არ ინერვიულოთ. ყველა საჭირო გამოკლება შევუდარებ. მეც მოვდივარ. არა მოიცადეთ რას ამბობთ. რას ისულელებს მეუბნებით, მეც მოვდივარ. შვილო, რას აკეთებ? ექიმი აქ არის, ყველაფერს მიხედავს. დედა, ასე როგორ შეიძლება? შეიძლება შვილო, იქ რა უნდა გააკეთო? აკიჯეკი. მოდი. ხომ ხედავ იმ ქვემძრომელა ჯუჯამ რა გააკეთა? თავიდანვე ტყუილად კი არავი თვალწუნე. მაშინვე დავინახე სინამდვილეში რაც იყო. ეგ ქვემძრომელა ჯუჯა. დედა, თხოვს წესიერად მომეკევი რა მოხდა? მეტი რა უნდა მომხდარიყო. სახლში შემოვარდა და მაშინვე ელიფს ეცა. უიროდა ჩემს ბედნიერებას ხელი თქვენ შეუშალეთ და ამისთვის პასუხს აგებთო. ეს აიშეგიულმა თქვა? არა ბაბუო შენმა. ცოტა თვალები გაახილე, თვალები გაახილე. ჯან, უნდა მომისმინო, გთხოვ. აიშეგიულ ახლა ამის დრო არ არის, მერე დაველაპარაკოთ. ზუსტად ამის დროა, ზუსტად დროა. რა უსინდისო ხარ, აქ რა საკეთებ? ჩემ შულს თავი დაანებე. დედა, ერთი წუთით დამაცადე. აიშეგიულ რისი თქმა გინდა მითხარი. ჯან, გატყუებენ, დამიჯერე, გატყუებენ. შეხედე კიდევ რის თქმას ბედავს. ბატონო ჯან, გამარჯობა ქალბატონო აიშეგიულ. ბატონო ჯან. სამწუხაროდ ბავშვი დავკარგეთ. ჯან, გატყუებენ. ქალბატონი ელიფი გელოდებათ, გთხოვთ. ჯან, გატყუებენ. მომისმინე. ჩვენი გვარი ვერ გაგრძელდა. დაცვა ეს გოგო გაათრიეთ აქედან. აქ რა ხდება? ქალბატონო მედიხა, ეს საქმე ასე არ დამთავრდება. მაგასაც ვნახავთ, შეხვედრამდე. რასელოდებით ახლავე საავადმყოფოდან გაათრიეთ. ხელი გამიშვით მეთქი. რასაკეთებთ? გოგონას ხელი გაუშვი. თმის ერთი ღერიც რომ ჩამოვარდეს, ყველას დაგხოცავთ. მეთქი. მეგობრებო, საქმეს დაუბრუნდით, არაფერია. კარგად ხარ? კარგად ვარ. წამოდი, მეც ვეღარ გადავიტან, წავიდეთ. ელიფ, გთხოვ ნოტვერი. ჯან, როგორ მეუბნები რომ არ ვიტირო. იმ სულელ აიშეგიულის გამო ბავში დავკარგე. ღმერთმა დასაჯოს, ყველაფერი იმ ველური გოგოს ბრალია. ელიფ. რა გინდა ჯან? ტკივილის გადატანის უფლებასაც არ მომცემ? ელიფ, ჩემი ბავშიც იყო. მოდი ჩემთან. უთესყალობით ეს საქმეს მოაგვარე მედიხა. მოიცადე ნაჯი, ჯერ ნუ გიხარია. იმ ჯუჯას ვიცნობ ასე მარტივად არ დანებდება. თუ გინდა საერთოდ ნუ დანებდება ჩემო პატარა ჩიტო. ერთ მხარეს თქვენი სიტყვა, მეორე მხარეს მისი. ასეა მართალია. ოჩახნაჯი. აიშეგიულ, გთხოვ ნოტირი. თავიდან მომიყევი რა მოხდა? რა უნდა მოგიყვე მურატ, რა მოგიყვე? ბავში არ არსებობს. ისე გაითამაშეს, თითქოს არსებობდა და ჩემს გამო მოკვდა. მთელი გეგმა გქონდათ მზად. ამდენი აღარ შემიძლია. ამდენს ვეღარ ავიტან. აღარ შემიძლია მეტი. მართალი ხარ. ეს უკვე ზედ მეტია. შენ ხომ იცი სიმართლე, გიულენდა მაც იცის. წამოდი ახლავე ჯანთან წავიდეთ და ყველაფერი მოუყვეთ. აიშეგიულ, ჯანს ცოტა დრო სჭირდება. ინფორმაცია ხომ უნდა გადაამუშავოს. რა დრო სჭირდება მურატ? ჯანს გონია რომ ჩემს გამო ბავში დაკარგა. ჩემს გამო. ახლა ვერ წავალთ. შენი მოსმენა რომ დომა და მაშინ მოგისმენდა. წამოდი სახლში წავიდეთ. ძალიან განერვიულებული ხარ, არ ღირს. ბატონო მურატ, არა მოხდა, რამე ხომ არ გჭირდებათ? არა გევლენდა, მარა უკვე შეეძინა. ჩემი საწყალი, იმდენი იტირა მეგონა სული ამოძრებოდა. ესე იგი დაიღალა და დაიძინა. ჩაი ხომ არ გაგიკეთოთ? არა გევლენდა, მომდა წავიდე. მოგვიანებით მოვალ. გივლენდამ. თუ რამე მოხდა, შემატყობინე. გარგი? გარგი, შეგატყობინებთ. ეჭვიანი კია, მაგრამ კარგი ადამიანია. და აიშეგიულიც უყვარს. ელიფ, მან რა ხდება? ისეთი არაფერი, ყველაფერი ნორმალურად არის. ჯანს შენი ჯერა? კი, კი, ჯერა, არ ინერვიულო. ვეღარ დაგელაპარაკები, უნდა გავთიშო. შემოდით. შედი ბაბუა. ელიფ, შულა როგორ ხარ? ჩემო ლამაზო. როგორ უნდა ვიყო? ხომ ხედავთ? შულა როგორ დასუსტებულა ჩემი გოგო. ნუ ინერვიულებ. ჯერ კიდევ ახალგაზრდები ხართ, წინ მთელი ცხოვრება გაქვთ. ერთმანეთს გაურთხედეთ და ყველაფერი კარგად იქნება. კარგი ავატყობთან ვიზიტი ხანმოკლე უნდა იყოს. მე მალე უნდა წავიდე. მიდიხარ ბაბუა. ელიფზე ნერვიულობდი, მოვედი და ვნახე. ახლა წავალ რომ გოგონამ დაისვენოს. კიდევ ერთხელ მადლობა ბაბუა ისმაილ. ჯან, დედა შენი სად არის შვილო? ელიფის ნივთების მოსატანად წავიდა, მალე დაბრუნდება. ჯან, მოდი. დაჯექი, მომიყევი რა და როგორ მოხდა. წამოდი სასადილოში გავიდეთ ბაბუა. ბაბუა, ჩაის დალევ თუ რამე სხვა გინდა? ჩაის თავი დაანებე. მოდი დაჯექი. მიდი მომიყევი შვილო, როგორ და რა მოხდა. რა უნდა მოგიყვე ბაბუა? ჩვენთან მივედი. ელიფი ატაგზე იწვა და ყვიროდა. აიშეგიული თავზე ედგა. დედა განერვიულებული იყო. სულ ეს არის. ესე იგი აიშეგიულმა წააქცია? ასეა. მაგრამ შენ არაფერი დაგინახავს. არ დამენახავს. ბაბუა ისე გაჩვენდა, რამეს თქმა ხომ არ გინდა. არა შვილო, რა უნდა გითხრა? ასეთ სიტუაციაში რა უნდა ვთქვა? ბაბუა, ვერაფერი გავიგე. ვერც მე შვილო. ვიცი რომ აიშეგიული ხანდახან ძალიან ბრაზიანია. ხანდახან ბრაზობს, იმპულსურია, მაგრამ ფეხმძე მეკალს ხელს ისე არ კრავდა, რომ იატაკზე დავარდნილიყო. გამორიცხულია ბაბუა. აიშეგიული ასეთ რამეს ვერ იზამდა, არა არ იზამდა. მაგრამ ელიფი იატაკზე რომ ეწვა, ჩემი თვალით დავინახე. და აიშეგიული გვერდზე ედგა. დედაც ამას ყვება. შვილო, დილას აღამოზე ბრძენია. ცოლთან წადი. გვერდი დაუდექი. ეცადე ცოტა ხანი ამ საკითხზე არ იფიქრო. კარგი შვილო. კარგი. ჯან, მოხვედი? მოვედი. მედი თვალები დახუჯე. ხომ არ წახვალ? ნუ ნერვიულობა არ წავალ. მიდი ცოტა დაიძინე. აიშეგიულა ახლა მის დრო არ არის. ჯან გატყუებენ ელიფი ფეგმძიმედ არ არის. Bătăna Ismail, câtele cosmele măsla, arăt gășilor, arăt gă, mubrzandit. Mă pătă gășilor, sakmem smogat stine. Rasam bopt, tkvene sakmecemi sakmeye. Madloba, madloba. Rahatsis skit homindoda. Ekim batonul najis homicnut. Romel baton najis. Ragoria. Ai im baton najis, samshobieros ganqopilebidan. მე ამ გინეკოლოგი სამშობიეროს განყოფილებაში ამ სახელით არა მიყავს ბატონო ისმაილ. როგორ არ ყავთ შვილო? მუშაობა ახლა ხანს დაიწყო. სხვათა შორის ჩემი რძლის ელიფტეკინის მგურნალი ექიმია. ახლა მასთან არის ზემოთ. არა ბატონო, ხო მიცით როგორც კადრების განყოფილების უფროსი ყველა ექიმის საქმეს მე ვუძღვები. სიმართლე გითხრათ უკვე ერთი წელი იქნება ახალი ექიმი არ მეგვიღია. დარწმუნებული ხარ შვილო? გეუბნები ახლა ზემოთ ელიფთან ერთად არის. დარწმუნებული ვარ ბატონო, გინდათ კომპიუტერში ერთად გადავამოწმოთ. არა არა არ ღირს რაღაცას გითხავთ საავადმყოფოში ახლაც უშვებთ ხოლმე გარეშე ექიმებს დიახ რა თქმა უნდა გარეშე ექიმებს უშვებთ ალბათ ესეც სხვა საავადმყოფოდან მოიყვანეს მე დიახაზე რატომ მოიქცეოდა ჩვენს ექიმებს არ ენდობა ბატონო რა მეგჭირდებათ არა შვილო შენ არ გეუბნებოდი მიდი შენ საქმეს მიხედე მადლობა გამომშვიდობისა ყოველთვის გელოდებით Jan gatqueben ელიფი ფეგმძიმედ არ არის აიშეგიულდაო, ისოს ვაჭამე და დავაძინე. ჩვენ რა ვქნათ? რამე ხომ არ მოგიმზადო? არა, არაფერი არ მინდა გეულენდა. ჩემო აიშეგიულდაო, უჭმელობა როგორ შეიძლება? დასუსტდები. ღმერთმა არ ქნას და შეიძლება ავად გახდე, მერე ისოს რა ეშველება? არა, მადლობა გეულენდა, მართლა არაფერი მინდა. აიშეგიულდაო, იმ მატყუარებივით ძლიერი უნდა იყო. ასე ნუ მოიქცევი, იმათ ხომ უნდა აჯობა. როგორ უნდა ვაჯობა გიულენდამ? მე რა ძალა მაქვს? ჩემს გარშემო ყველაფერს ვანადგურებ. იმ ქალმა საავადმყოფოს დაცვის დახმარებით გამაგდო. მე დიჰას ინტრიგებთან მე რას გავხდები? ყველაფერი გამოგივადაო. ყველაფერი გამოგივა და აჯობებ კიდეც. იცი რატომ? რატომ? იმიტომ რომ მართალი ხარ. კარგი ადამიანი ხარ და სიკეთე აუცილებლად იმარჯვებს. შენ რასაც ამბობ ეგ მხოლოდ ფილმებში ხდება გიულენდამ. მერე დაო ეტყობა რაღაც მიზეზი არსებობს, რადგან ფილმებშიც ასე ხდება. ესე იგი ამ ამბავს აუცილებლად ბედნიერი დასასრული ექნება? კი, ზუსტად ასეა. ეს ვინ არის? Ახლა ვევნახავ, ახლა ვარ. ბაბუა? კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. Კარგი, კარგი შვილო, კარგი. არიტირო. კარგი, მოდი დაჩიქი. მიდის რამლები შეიმშრალე. ივლენდან, შენ მედინ ალქიანი ყავა მოგიდუღე. მოგიდუღებთ, ბაბუა. კარგი, მიდი. მომიყევი რა მოხდა. Ფრთხილად ჯამ, ფრთხილად. კარგი. ფრთხილად არ იჩქარო. გავიგე, გავიგე. ფრთხილად საფეხურებია. ფრთხილად. მოდი დაჯექი. დაჯექი და ფეხები მაღლააცია. ელიფ, მიდი, გაშალე, გაშალე. ქურთუკი მომეცი. ელიფ. მოიცადე? ოჩახ, ოჩახ გახადე. ჩემო ოქროს პერორძალო, ეს რა მდგომარეობაში აღმოჩნდი? დედა, ბაბუა სად არის? არ ვიცი. დილით ადრე ადგილზე წავიდა. ნაჯიჰასთვის კი არაფერი უთქვამს. გუშინაც მთელი ღამე ჩუმად იყო. ჩიტივით იჯდა და რაღაცაზე ფიქრობდა. შვილო, შენც მიდი დაიბანე, თავი მოიწეს რეგე. კარგი, კარგი, მართლა კარგი იქნება. ელიფ რამე თუ დაგჭირდა დამიძახე. შვილო, მე ხომ აქ ვარ. მიდი შვილო, შენ დაისვენე. შემომხედე ელიფ. ეს საქმე გამოგვივიდა მომილოცავს. დარწმუნებული ხართ? რა თქმა უნდა. ჩემ შულს არ ვიცნობ. ოდნავი ეჭვიც რომ ქონოდა, მაშინვე იმ ჯუჯასთან გაიქცეოდა. ყველაზე მეტად ის მიხარია, რომ ამ ფეხმძიმობის სისულელეებს თავი დავაღწიე. ჩუმად კედლებსაც ყურები აქვს. ახლა ხომ იცი, სწრაფად უნდა დაფეხმძიმდე. სანამ ჯანი ისევ ამ იდეითაა შეპყრობილი. მოკლედ ბაბუა, გეფიცები, მე არაფერ შუაში არ ვარ. კარგი, კარგი ჩემო გოგო, მაგრამ ამ ყველაფრის შენთვის დაბრალება რაში დასჭირდათ? ბიძია ისმაილ, სინამდვილეში ძალიანაც სჭირდებოდათ. ამით რისი თქმა გინდა? ბაბუა, ელიფი ფეხმძიმე არ ყოფილა. აიშეგიულ, შენს ნათქვამში დარწმუნებული ხარ? ბიძია ისმაილ, მე შევესწარი, მუცელზე ბალიში როგორ გაიკეთა და აქ ეთიკეტ დადიოდა. მურატიც თვითმხილველია. ესე იგი, ესე ქიმი, ნაჯი? მედიჰა, ეს ბატონი ვინ არის? ასეთ დროს აქ რას აკეთებთ ბატონო ნაჯი? ბატონმა ნაჯი? ჩემი ანალიზის პასუხები მოიტანა. ანალიზის პასუხები? ასეთ დროს ანალიზის პასუხები ვის მოაქვს? რა მნიშვნელობა აქვს შვილო, ნუ ეძიები. ბატონო ეკიმო, ჩვენ ზემოთ გეძებდით და თქვენ ქვემოთ ყოფილხართ. ზემოთ იყო, მაგრამ ახლა მიდის. სხვა პაციენტებიც უნდა გასინჯოს. ბატონო ეკიმო, გამარჯობა. ბატონო ნაჯის იცნობ? რა თქმა უნდა ვიცნობ, ბატონი ნაჯი ჰიპნოზის ექსპერტი. არა, ცდები, ბატონი ნაჯი მეან გინეკოლოგია. არა, ჰიპნოზის ექსპერტია. ერთხელ ჰიპნოზი მეც გამიკეთა. არა, შვილო, მეან გინეკოლოგია. სამშობიეროს განყოფილებაში ამ სახელით არავინ არ ყავს, ბატონო ისმაილ. როგორ არ ყავთ, მუშაობა ახლა ხანს დაიწყო. სიმართლე გითხრათ, უკვე ერთი წელი იქნება, ახალი ექიმი არ მიგვიღია. ესე იგი სიმართლეს ამბობდნენ. ხომ მეუბნებოდნენ ასეთი ექიმი არ ყავსო. ეს ყველაფერი მედიჰას გამოგონილია. გამერთო ჩემო ვერაფერი გამიგია. ბაბუა, კარგად ხართ? მოიცადე ბაბუა, მოიცადე. ეტყობა გულზე იმოქმედა, გაჩუმდი გიულენდამ. კარგი, კარგი არაფერია. უბრალოდ წნევა დამევარდა, მაგრამ მე მგონი ახლა უკეთ ვარ. ბაბუა საერთოდ არ მინდოდა რომ გენერვიულად. ნეტავ ყველაფერი ტყუილი იყოს, ნეტავ მართლა მატყუ არა ვიყო, ოღონ თქვენ არ გენერვიულად. ასეთ რაღაცას ვერ იზამდნენ. ვერ იზამდნენ. გააკეთეს ბაბუა. თან თვეები აკეთებდნენ. Mediha. ესე იგი გველი გამეზრდეობაში. Jan, Jan გატყუებენ ელიფი ფეხმძიმედ არ არის. Aishegul dao. Jani girekavt. Babua, erti tsutit gamomartvi. Gismen Jan. Aishegul. Tavidan ver gigdeb. Sheni sitqobi tavidan ara momdis. Aseti ejuturvis xorab. Akhla me unda shevqdet. Unda vilabaragot. Gargi. ჩვენს პარკში შევხვდეთ. კარგი. ყველაფერი უთხარი შვილო. ყველაფერი დღესავით ნათელია. დედა. ხო ჯან, თუკში ენაჯიხას უთხარი და რამეს მოგიმზადებს. არა, გავდივარ. სადმე დიხარ ჯან? Რაღაც საქმეები მაქვს, არ ინერვიულო გვიან არ დაუბრუნდები. თქვენ არ ამბობდით შულს კარგად ვიცნობო. თქვენ არ ამბობდით ოდნავი ეჭვი მაინც თუ აქვს ერთ ადგილას არ გაჩერდებაო. Gamarjoba. Gamarjoba. Davsxdet. Aishegul, albat çgovidan gadaval. Aseti rame rogor gehakete. Issev goniye rom me gavakete? Çemi tualeta ginaxi Aishegul. Რა დაინახე ჯან? Რა დაინახე? ძირს დაწოლილი ელიფი და გაუგებრებაში მოყოლილი აიშეგიული? აიშეგიულ დამეჯერა. ახლა ყველაზე მეტად მინდა რომ შენი მჯეროდეს. მაგრამ შვილე დავგარგე. არ გესმის შვილე? ახლა მართლა გავგიჟდები ჯან. არანაირი ბავში არ არსებობს, ბავში არ არსებობს. ისე ძალიან გიყვარვა რომ ასეთ ტყუილს ამბობ? Jan, რაღაც ფანტაზიებში ცხოვრობ. ელიფმა ისე მოგწამლა რომ რაც არ უნდა ვთქვა, არაფერს დაიჯერებ. აქ ელიფის გასალანძღად მოხვედი? შენ რისთვის მოხვედი, ჯან? იმისთვის რომ რაც არ უნდა მეთქვა, ელიფი დაგეცვა? აიშეგიო, ელიფი ჩემი ცოლია. თან ახლა ხანს ბავშვი დაკარგა. ასეთი უგულო როგორ ხარ? შენი ცოლია. So Murat. Როგორც გინდოდა, მოდი ახლა დავქორწინდეთ. 29 თებერვალს დავქორწინდეთ. მზად ვარ. Aishegul. Serial sarmogidgan tajrabet komi. Gaxmavanebuli ajaran netkomis mier.